საკურამოსთან წყლის ცენტრალური მილსადენი გასკდა, შეექმნება თუ არა პრობლემა დედაქალაქის წყალმომარაგებას. Როგორ პარავდნენ საკვებს სიგნალში მსხორებს სოციალურად დაუცველებს, კიდევ რა ფაქტები მოხდა აუდიტის დაფუძნში. საღამომშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ. საკურამოს მიმდებარედ მაგისტრალური წყალსადენი გასკდა, ეს ერთ-ერთი ცენტრალური მილსადენია, რომელთაც დედაქალაქის წყალმომარაგება ხორციელდება. დაზიანებული მაგისტრალი უკვე გადაკეტილია, ამ დროისთვის დაიწყო აღდგენითი სამუშაოებიც. არსებული ინფორმაციით, თბილისის მომარაგება სხვა ალტერნატიული წყაროებიდან განხორციელდება და შეფერხებას ადგილი არ ექნება. ნინა მაჩაბელი განაგრძობს მომხდარზე საუბარს. ნინა, თუ არის ცნობილი, როდისთვის აღდგება მილსადენის ფუნქციონირება? საკურამოს მიმდებარე ტერიტორიაზე წყლის კომპანიის წარმომადგენლები წყლის მილის სარეაბილიტაციო სამუშაოებს სწორედ ამ წუთებში იწყებენ. ჯერჯერობით მათთვის უცნობია რა დაზიანებაა ადგილზე. შემთხვევა დაახლოებით 2 საათის წინ მოხდა. წყლის მილის გასკდომის შედეგად არავინ დაშავებულა, თუმცა საავტომობილო გზა დაიტბორა. მიუხედავად ამისა, ავტომანქანებს პრობლემა გადაადგილებასთან დაკავშირებით არ ქონიათ. სულ ცოტა ხნის წინ ასევე კომპანიის წარმომადგენლებმა გადაკეტეს მილი, რომელიც თბილისისაკენ მიდიოდა. მათივე განმარტებით დედაქალაქს არ შეექმნება წყლის პრობლემა, რადგან ისინი დამატებითი რეზერვუარებიდან მიაწვდიან მოქალაქეებს წყალს. არაფერი, უბრალოდ წყალი გადმოვიდა გზაზე, მეტი არაფერი. რა მილი გასკდა, ხომ არის? წყლის თბილისის რო აწვდებს წყალს. გზას გაფარა რა საფარი გზის შემოგვიდა. შეზღუდული იყო მიგზავება? არა, დადიოდნენ მანქანა თავისუფლად. რა მილი გასკდა? არ ვიცი, აბა აქ დავკეტე და იქ რა გასკდა არ ვიცი. აქ რა დაკეტეთ თქვენ? ურდული. რისი? ლისაკი. მოსახლეობას წყალი მიეწოდება ახლა? არ ვიცი, მაგინი არის, კი, მე მგონი კი, იქ არიან უმფროსობა და არ ვიცი. წყლის მილი არის კი. ამ დროისთვის შეკეთებულია უკვე. არა, ეხლა ვიცოდეთ. აი. თბილისისკენ მიმავალი იყო ეს მილი? აუ, ვეგეთქვით რა, სამართლოში მეკითხეთ, არ ვიცი. როგორც უკვე გითხარით, წყლის კომპანიის წარმომადგენლები უკვე ადგილზე არიან. ისინი ამ წუთებში ეცნობიან თუ რა არის დაზიანებული, როდის მოხდება სრულად პრობლემის აღმოფხვრა ჯერჯერობით უცნობია. ეს ნინა მაჩაბელი იყო. თბილისში ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც ჩინეთის ქალაქ იანგჟოუდან ჩამოსვლას ფრენების აკრძალვის გამო ვერ ახერხებდნენ. სამივე მათგანი საქართველოში ტრანზიტული რეისით დუბაიდან ჩამოვიდა. მათ სათანადო შემოწმება კორონავირუსზე აეროპორტშივე ჩაუტარდათ. თამთა დოლენჯაშვილი ისაუბრებს ამ თემაზე, თამთა და გვეტყვის რა ტიპის შემოწმება გაიარეს ამ ადამიანებმა და არის თუ არა ამ ეტაპზე კორონავირუსის გავრცელების საფრთხე. პეკინში ჩარჩენილი საქართველოს 3 მოქალაქე თბილისში, ისინი დუბაის გავლით სულ ცოტა ხნის წინ თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ჩამოფრინდნენ. ისინი ჩარჩნენ პროვინცია იანჭოუში და შედეგად შიშობდნენ იმაზე, რომ სწორედ საჰაეროფრენები დაიკეტებოდა თბილისის მიმართულებით, ამიტომ ქართულმა მხარემ უზრუნველყო მათი ტრანსპორტირება, ვიდრე სწორედ მათი პროვინციიდან დუბაის მიმართულებით არ დაიკეტებოდა საჰაეროფრენები. 2 სტუდენტი და 1 ქალბატონი სულ ცოტა ხნის წინ ჩამოფრინდა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში, სწორედ დუბაის რეისით მათ გაიარეს სამედიცინო შემოწმება, როგორც ეპიდემიოლოგები ჩვენთან საუბარში განმარტავენ, მათ არანაირი სიმპტომი ვირუსის არ აქვთ. სამივე მგზავრი მშვიდობით დაბრუნდა სამშობლოში. ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია ჩინეთის საელჩოდან საქართველოში, რომ საქართველოს მოქალაქეებს სურდათ სამშობლოში დაბრუნება. ეს ინფორმაცია გადაეცა საკოორდინაციო საბჭოს, რის შემდეგაც ეკონომიკის მინისტრის დავალებით აეროპორტების გაერთიანება უზრუნველყო მათი დაბრუნება საქართველოში. სიმპტომო კომპლექსი არ არის გამოხატული, არ ტემპერატურული იმრით და ამიტომ შეიძლება ესეთი ადამიანების მიუხედავად პეკინიდან ჩამოვიდნენ, შეიძლება ამბულატორული სახლის პირობებში იყვნენ ობსერვაციის ქვეშ. უნდა იყვნენ სახლში მის გამო, რომ თქვა შეიძლება მეზობელი სიცხიანია, შეიძლება მეზობელთან რამე არ გადაიღოს. საინკუბაციო პერიოდი ამ ადამიანებთან დაკავშირებით თქვენ? არა, ახლა აქ მე მგონია საინკუბაციო პერიოდზე არ იქნება ლაპარაკი, იმიტომ რომ ფაქტიურად ჯანმრთელები არიან. ფაქტიურად კორონავირუსის საფრთხე საქართველოს 3 მოქალაქის შემთხვევაში არის 90%-ით გამორიცხული ექიმების რეკომენდაციით. ისინი სახლში გაევლიან დაკვირვებას. ეს თამთა დოლენჯაშვილი იყო.
კომპანია, რომელსაც სიღნაღში სოციალურად დაუცველების გამოყვება ევალებოდა, გაჭირვებულ ადამიანებს პარავდა საკვებს, ამცირებდა ყოველდღიურ ულუფას და ისედაც მიზერული საბიუჯეტო დაფინანსებიდან ნაწილს ჯიბეში იდებდა. დარღვევები აუდიტის სამსახურმა გამოავლინა და დაადგინა, რომ მომხდარის შესახებ საქმის კურსში იყო მუნიციპალიტეტის მერიაც. თუმცა სიღნაღის თვითმმართველობამ სავარაუდო დანაშაულზე თვალი დახუჭა და კომპანია არც კი დააჯარიმა. გიგლა თუმანიშვილი გაეცნო დასკვნაში მოყვანილ ფაქტებს უფრო დეტალურად ის პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. გიგლა, ჯამში რა თანხაზეა საუბარი, რაც ამ კომპანიამ მიიღო და აქვს თუ არა პასუხი ადგილობრივ ხელისუფლებაში? მიშა, ორ კომპანიასთან ქონდა დადებული სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიას ხელშეკრულება და საერთო ჯამში დაახლოებით 200,000 ლარის შეადგენს ეს თანხა. რაც შეეხება სავარაუდო კორუფციის საქმეს, ოპოზიცია ამბობს, რომ არსებობს გარკვეული დარღვევები, როდესაც სოციალურად დაუცველ, უკიდურესად გაჭირვებულ მოქალაქეებს ეძლეოდათ უფასო საკვები, თუმცა იქ იყო გარკვეული დარღვევები, მათ შორის საკვების ხარისხში, მომზადებაში და ულუფის რაოდენობაში. აუდიტის დასკვნაში, რომელზეც რამდენიმე დღის წინ გამოქვეყნდა, იქაც წერია, რომ გარკვეული დარღვევები და საკმაოდ მნიშვნელოვანი დარღვევები ნამდვილად დაფიქსირდა მერიის მუშაობაში, სიღნაღის მერიის მუშაობაში გულისხმობ. მოგვეტყვილოთ კი აუდიტის დასკვნაშიც წერია, რომ ულუფა იყო შემცირებული, ვიდრე იყო, თქვათ, კანონმდებლობით გათვალისწინებული ამ მოქალაქეებისთვის. სწორედ ამიტომ ეს არის ფაქტები, რაზეც ოპოზიცია ამბობს, რომ შესაძლოა ადგილი ჰქონდეს გარკვეულ კორუფციულ გარიგებებს და კორუფციულ სქემას კომპანიებსა და მუნიციპალიტეტის მერიის წარმომადგენლებს შორის და სწორედ ამის გამო ისინი მოითხოვენ, რომ სამართალდამცველებმა დაიწყონ გამოძიება. ხან ცხიმი არა იქონდა, ხან ცხიმი რო ქონდა, ნახევარი წყალი იყო, რა ვიცი, უკმაყოფილოები ვიყავით ძალიან. უხარისხო იყო ყველაფერი და შერი ვიყავით, ზურებული გავხდებოდი ხოლმე, ხან ბორშ გამოიტანდი ხოლმე. უკმაყოფილოები არ ვიყავით. სარიელი ნახევარი წყალიც იყო და რა ვერასაკეთებდნენ და ღმერთს მაიცოდეს. ეუბნებიან უხარისხო საკვები, გარდა იმისა, რომ ცოტა ვღებულობ საკვებსო, კიდე უხარისხო ვღებულობ და რაღაც იღონე და მომხედე მოგვაქცია ყურადღებაო, რაზეც არანაირი რეაგირება არ მოხდა. ეს უკვე ჩვენ გვაფიქრებინებს, რომ იყო ეს კორუფციული რაღაც სქემა იყო ერთ-ერთი, რომელიც ვერც ერთმა ვერ შეწყვიტა და ეს საკითხი არის ახლა თაროზე შემოდებული. საერთო ჯამში სიღნაღში მცხოვრებ 184 მოქალაქეზეა საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიაში არაერთი განცხადება იყო ამ ადამიანების მხრიდან შესული, რომ არსებობდა გარკვეული უსიამოვნო ფაქტები, მათ შორის მათი საკვების მომზადების პროცესთან დაკავშირებით და მოქალაქეები ზოგადად ამბობდნენ, რომ უკმაყოფილო იყვნენ უფასო სადილით. ამის მიუხედავად რეაგირება საერთოდ არ ყოფილა სიღნაღის მერიის მხრიდან. დღეს სიღნაღის საკრებულოს თავმჯდომარე აღიარა, რომ გარკვეული დარღვევები ნამდვილად ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ მას აუდიტის დასკვნა ჯერჯერობით წაკითხული არ აქვს, ყოველ შემთხვევაში ასე თქვა მან, რომ ის არ გაცნობია ამ საკმაოდ მნიშვნელოვან და შეიძლება ითქვას, რომ სკანდალურ დასკვნას, მან მაინც არ იცის, რატომ არ ჰქონდა რეაგირება მუნიციპალიტეტის მერიას, სიღნაღის მერიას, იმის იქიდან გამომდინარე, თუ კი ნამდვილად არსებობდა რაიმე განცხადება შესულიან საჩივარი. იყო უკმაყოფილობა, როგორც მე გავიგე, უკმაყოფილობა იმ ხრივ, რომ რაღაც ბენეფიციარებს ზოგიერთებს არ მოსწონდათ, ზოგიერთებს არ მოსწონდათ, რა ქვია იქ საკვები, თითქოს რაღაცა ცხიმი არ იყო სათანადო დონეზე, რაც ჩადებული იყო იმ ტენდერის პირობებში. რაც შეეხება იმას, რომ ვინმე შემოსული იყო ჩვენთან საკრებულოში, მაგალითად, ან ოფიციალური განცხადებით, ან თვითონ ბენეფიციარებს პირადად დაეყენებიათ ეს პრობლემური საკითხი საკრებულოს თავმჯდომარესთან, ან შესაბამის კომისიასთან, ესეთი რა ქვია პრეცედენტი ნამდვილად არ ყოფილა. მე გეტყვით იმ მომენტს, როდესაც უკვე რომ ბატონი მერის შეწუხებული იყო ამ საკითხთან დაკავშირებით, შეამოწმეს და იმას რეაგირება რატო არ მოყვა, მაგას ვერ გეტყვით ნამდვილად და მაგაზე მე პასუხს ვერ გაქცევთ. სიღნაღის მუნიციპალიტეტში, როგორც უკვე გითხარით, 184 რეგისტრირებულ, უკიდურესად გაჭირვებულ მოქალაქეზეა საუბარი, რომელთა კვებისთვის სახელმწიფო 200,000 ლარამდე ხარჯავდა, ბოლო 2 წლის განმავლობაში იყო გამოყოფილი ეს თანხა. დაიწყება თუ არა იმ სავარაუდო კორუფციულ ფაქტებზე გამოძიება ჯერჯერობით უცნობია, წესით რამდენიმე დღეში უნდა გაირკვეს, საგამოძიებო უწყება მფარველობს თუ არა ქართული ოცნების წარმომადგენლებს სიღნაღის მუნიციპალიტეტში და როგორ იქნება მათი რეაგირება სწორედ გამოძიების დაწყებისთანავე უნდა გამოჩნდეს. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საქართველოში მომძლავრებულ რუსულ პროპაგანდაზე ამახვილებს ყურადღებას მიხეილ სააკაშვილი, რომელმაც ცოტა ხნის წინ პირადი საარჩევნო შტაბის შექმნაც დაანონსა. საქართველოს მესამე პრეზიდენტი თეა წულუკიანსაც აკრიტიკებს, რადგან მისი თქმით იუსტიციის მინისტრი ახლა ჰააგაში ცდილობს გაასამართლოს და ბრალი წაუყენოს იმ ქართულ სამხედრო მოსამსახურეებს, რომლებიც 2008 წელს სამშობლოს იცავდნენ. განცხადებები მიხეილ სააკაშვილმა ახალ ლიდერთა ინიციატივის ზამთრის სკოლის პრეზენტაციაზე გააკეთა ახალგაზრდებს საქართველოს ყოფილმა პრეზიდენტმა სკაიპით მიმართა.
აი როგორ მუშაობს რუსული პროპაგანდა. ჯერ ესე იგი შექმნეს მითი, რომ ჩვენ თვითონ დავიწყეთ ომი, მერე შექმნეს მითი, რომ სააკაშვილი ბიჭას დახოხავდა, მერე შექმნეს მითი, რომ კონცერტი მოაწყეს რუსთაველზე ავადმყოფებმა, რა კონცერტი იყო, სოფლიოს 6 წამყვანი ლიდერი ჩამოვიდა, ეგ იყო კონცერტი. და 100,000 ადამიანი გამოვიდა, როცა რუსეთი პუბლიკი გვემუქრებოდა და ბომბა მაგარიდოს და ხალხს არ შეეშინა გამოწვა. ეგ იყო კონცერტი. ისეთ რაღაცას რაც ახლა გაუკეთეს მაგალითად ჩვენ ერთად ვაჟა გაფრიდაშვილს ჩემ დროს რატო იგუბედა მიუხედავად ამისა უბედურებს ვერ ბედავდეს, იმიტომ რომ ყველაფერზე იღებდა პასუხს. ეხლა ადამიანები პასუხსთან ერთად ციხეში ყავ ჩასმული. რომა ჩამათავაზ ის ციხეში საქართველოს ნამდვილი გმირი. ამაგეროთ იქ გადაგვიარეს აფხაზეთში ხან ერთი მოკლეს, ხან მეორე, ხან მესამე, 4-ზურია და 4-ზორია და კიდე რამდენი დავუხოთ იქაც და აქეთ წატურაში და ასე. ბოროტი წულკიანი. ამ რეჟიმის მახინჯის სახე დარბის ყოველდღიურად თაგაში ყოველდღიურად რომ იქნებ როგორმე გააჩაერთოს ქართული სამხედროების გასამართლება საკუთარი სამხედროს დაცვით. ყველი ძახით რომ დაუცველებლად საკუთარი თავრობა ჩალითოს რომ საკუთარი ხალხის სამხედროები ჩააყუდონ ციხეში მოგონილი შეთითხნილი სრულბრალდებები. ანუ იქნება ძლიერ როცა სამხედრო დაფარდება, როდესაც გმირებს ექნება დამხილება, როდესაც ექნება გიქცეული შემოსავალი 22 ლარას დაუმატეს, ომის ვეტერანი 22 ლარას, რომელიმე მათგანის შვილი ეს დღეში სად იმყოფინებს რომელიმე სანაყინეში, როცა ჩვენ სამხედრო დაცინე, რომელიც ჩვენ იმყოფინებს 22 ლარას. გიგი უგულავას საქმეზე ხვალუზენაესის სასამართლოს კოლეგია შალვა თადუმაძის მონაწილეობით საბოლოო გადაწყვეტილებას გამოაცხადებს. საუბარია თბილისის განვითარების ფონდიდან დახარჯულ თანხებზე ამ ეპიზოდზე უგულავას პირველმა და სააპელაციო ინსტანციებმა მხოლოდ უფლებამოსილების გადამეტება დაუდგინეს. შესაბამისად, ციხეში უკვე გატარებული წლების გამო მას ეს სასჯელი მოხდილად აქვს ჩათვლილი. თუმცა ახლა პროკურატურა ბრალის უფრო მძიმე მუხლზე გაფლანგვაზე გადაკვალიფიცირებას ითხოვს. თუ თადუმაძის სასამართლო ამას დათანხმდება, თბილისის ყოფილ მერს ციხეში კიდევ რამდენიმე წლის გატარება მოუწევს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ პოლიტიკური რეპრესიები გრძელდება და რომ ხელისუფლებამ ამჯერად თაროზე შემოდებული საქმე გადმოიღო და დაჩქარებულად ცდილობს გიგი უგულავა ციხეში გაუშვას. სრულიად მოულოდნელად 1 წლის თავზე ყოველგვარი ვადების დარღვევით სასამართლომ ჩანიშნა განხილვა ზეპირი მოსმენის გარეშე, რომ დაცვის მხარეს არგუმენტების წარდგენის შესაძლებლობა არ ექნება და პლუს ამას საქმეს იხილავს მოსამართლე შალვა თადუმაძე, რომელიც არის ახლად დანიშნული მოსამართლე მოგეხსენებათ და ეს პირი 2018 წელს, როდესაც მიმდინარეობდა სააპელაციო განხილვა ამ საქმის და 2019 წელს, როდესაც ეს საქმე საკასაციო წესით წარიმართა უზენაეს სასამართლოში, გავიდა გენერალური პროკურორის თანამდებობას. შესაბამისად, გარკვეული პერიოდის მანძილზე მთავარი ბრალმდებელი იყო ფაქტიურად ამ საქმის და ეხლა გვევლინება ამ საქმის მთავარ მოსამართლე. იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომ ბიძინა ივანიშვილი იმუქრება ახალი დაჭერებით, იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რომ გიგის წინააღმდეგ საქმეები გააქტიურეს და ახალი საქმეები შეთითქნეს, პოზიტიური მოლოდინები არ გვაქვს. ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პერიოდში მოლოდინებზე, კარგის მით უმეტეს მოლოდინებზე ფიქრი პრაქტიკულად შეუძლებელია, მე გეტყვით, რისი იმედი მაქვს. მე იმედი მაქვს, რომ ეყოს იქნებ გონიერება და არ დააკავოს, მით უმეტეს საქართველოს ისტორიაში პრაქტიკულად არ მომხდარა მსგავსი რამ, რომ უზენაეს სასამართლოში სისხლის სამართლის საქმეზე მისჯა მომხდარიყო ზეპირი მოსმენით. ზეპირი მოსმენის გარეშე. ავტორიტარული სახელმწიფო მეტი კი არაფერი არ არის. აი ეს არის ავტორიტარული სახელმწიფო, სადაც ერთპიროვნულად მართავს ადამიანი ყველას და ყველაფერს. ეხლა რაც შეეხება ორშაბათს ჩანიშნულ პროცესს, ბუნებრივია, კარგი მოლოდინი არ მექნება, იმიტომ რომ ეხლა თადუმაძემ უნდა განიხილოს, წარმოიდგინეთ, გიგი უგულავას საქმე, თადუმაძემ, რომელმაც უნდა კიდევ ერთხელ უნდა დაუმტკიცოს თავისი მორჩილება, თავისუფლებას, ხო? რატომ გადაიყვანეს საერთოდ უზენაეს სასამართლოში თადუმაძე და რატომ ნიშნავენ შოთაძეს გენერალურ პროკურატურაში, ხო? ივანიშვილის მთელი ხელისუფლება აგებულია მორჩილებაზე. ვინ უფრო მეტად დაუმტკიცებს ამას მორჩილებას? სასამართლო გადაწყვეტილება მოგწევს თუ არ მოგწევს, ეს არის სასამართლო გადაწყვეტილება. ეს არის სახელმწიფოების აუცილებელი შემადგენელი. ისე რომ სასამართლოზე ზოგჯერ გაბრაზდებით, ზოგჯერ კმაყოფილი ვიქნებით, მაგრამ სასამართლოზე დამოუკიდებელი და არ ჩვენ გაბრაზებაზე, არ ჩვენ კმაყოფილებაზე ის გადაწყვეტილებას არ ღებულობთ. მთელი პოლიტიკური სპექტრი თანხმდება იმაზე, რომ ეს არის პირადი ანგარიშტორება ოპოზიციური ლიდერების მიმართ წინა საარჩევნოდ. პოლიტიკურმა ლიდერებმაც და პოლიტიკურ სუბიექტებმაც უნდა გაითვალისწინონ, რომ არავითარი პოლიტიკაში ყოფნა არ არის საშუალება იმისა, რომ მათ ჩაიდინოს რაიმე გადასტომაზე პასუხი არ მოთხოვონ.
კვლავ უცნობია, როდის გაიმართება ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დაგეგმილი მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი, ან გაიმართება თუ არა ის საერთოდ. პოზიციების დათმობას არც ერთი მხარე არ აპირებს. ოპოზიცია დაპირებულ პროპორციულ სისტემას ითხოვს და უკვე ორშაბათს შიდა კონსულტაციებზე ოპოზიციური ერთობის ფორმატში შეიკრიბება. მათ შორის განიხილავენ ალტერნატიულ შეთავაზებასაც, თუ რა პოზიციით მივა მოლაპარაკების მაგიდასთან ოპოზიციური ერთობა. დასრულებულია იმდენად რამდენადაც მიუხედავად ამ ულტიმატუმებისა, მიუხედავად ამ ხელების გრეხვის მცდელობისა, ოპოზიციის ერთიანობა, სწორედ ეს რაც არის ახლა ამ პრინციპის გარშემო ერთიანობა, სწორედ ბიძინა ივანიშვილის ის ეშინია და თავგანწირვა ძალიან ბევრი ადამიანი ზუსტად გვაძლევს თქვათ ერთი ძალიან მარტივი ფორმულა. ნებისმიერ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილი არის დამარცხებული, ნებისმიერი კონფიგურაციით არის დამარცხებული. ზეწოლა იქნება მათ შორის სამართლიანი საარჩევნო სისტემისთვის, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთაც, იქნება აქციები, იქნება ყველანაირი მცდელობა, იქნება მუშაობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. 150-ზე მთავრობამ პასუხი მიიღო იმავე შეხვედრაზე ჩვენი წარმომადგენლებიდან და ჩვენ აღვნიშნეთ, რომ ჩვენთვის ეს არის მიუღებელი. მიმდინარეობს მოლაპარაკებები ოპოზიციის შიგნით და ჩვენ ვაპირებთ კიდე ერთი შუალედური და კომპრომისული ვარიანტის შემუშავებას. დეტალებზე ახლა ნამდვილად არ ვაპირებ საუბარს, როცა დრო მოვა ჩვენ ამ კომპრომისულ ვარიანტს გავაჟღერებთ. ჩვენ მზადა ვართ შეთანხმებისთვის, ოღონდ არა 150-ზე, რომელიც არაფერს არ ცვლის და ეს არის ვარიანტი, როცა 10 ამომრჩევლიდან 3 თუ მიცემს ხმას დაუშვათ ქართულ ოცნებას, მაინც ხელისუფლებას იღებს ქართული ოცნება და დანარჩენი 7 ხმები არის პრაქტიკულად გადაყრილი, ეს აბსოლუტურად მიუღებელია და არანაირი სამართლიანობა არ არის. ჩვენ გვაქვს ძალიან საინტერესო წინადადება, რომელიც მიახლოებულია მათ მიერ შემოთავაზებულ წინადადებასთან, მაგრამ არის უფრო სამართლიანი, უფრო ახლოს პროპორციულობასთან და ამავდროულად გამორიცხავს იმ კრიზისებს, რომელზეც ვითომ ასე წუხდა ხელისუფლება. 150-ზე ვერ იქნება ვერაზოს მისაღები, იმიტომ რომ ადგილებით არ ვაჭრობთ და მეორე წამძომი ჩართულია და ეს მათ აქვთ გამოსავალი მოსაძიებელი, წინააღმდეგ შემთხვევაში საერთაშორისო იზოლაციაში მოიქცევა მთლიანად ქართული ოცნება და მათ ნებისმიერი საარჩევნო სისტემა, სულ ყველა მარტო მაჟორიტარული სისტემა იყოს, მაინც დამარცხებულები არიან. მაქსიმუმ 30% დღეის მონაცემებით, ალბათ უფრო ნაკლებს აიღებენ. შემოთავაზებული პროექტი 100, ეგრეთ წოდებული 150-ზე არის გაყალბების ის სისტემა, რომლითაც ის ხელისუფლება ცდილობს შეინარჩუნოს ძალაუფლება. ბუნებრივია ამაზე არავინ არ დათანხმდება, კვლავ გაგრძელდება წინააღმდეგობა, პრინციპული წინააღმდეგობა ოპოზიციის მხრიდან, საზოგადოების მხრიდან, იქნება აქციები, იქნება პიკეტირებები, ასევე ოპოზიცია შემუშავებული აქვს შესაბამისი გეგმა, როგორ უნდა დაუპირისპირდეს ხელისუფლების ამ უტიფარ ქმედებებს, შეთანხმება მოხდება მაჟორიტარებზეც და ერთიანი ძალისხმევით ყველა შემთხვევაში დამარცხდება ხელისუფლება. ხელისუფლების სახელით კი ოპოზიციას დღეს ეგრეთ წოდებული ამბოხებული მაჟორიტარების ერთ-ერთმა ლიდერმა დიმიტრი ხუნდაძემ უპასუხა და თქვა, რომ 150-ზე ქართული ოცნების საბოლოო შეთავაზებაა. ხუნდაძის თქმით, მაჟორიტარების რაოდენობის 50-მდე შემცირება უფრო მეტად პროპორციულ პარლამენტს ნიშნავს და აცხადებს, რომ ოპოზიციას ამასთან შეგუება მოუწევს. მოიძებდა შიგით კომპრომისი, ეს არის შეთავაზებული ბოლო კომპრომისული ვერსია 150-ზე, რომელიც მე ვფიქრობ ითვალისწინებს ოპოზიციის მოთხოვნას, რომ წარმომადგენლობითია არის პროპორციული შემადგენელი უდიდესწილად. ეს არის უკიდურესი კომპრომისი, დრო არ მუშაობს შეთანხმების სასარგებლოდ, რამაც ცოტაა დარჩენილი. ამიტომ ჩვენი კომპრომისული ვარიანტი თუ მათთვის იქნება მიუღებელი, დარჩება დღეს არსებული სისტემა 73-77-ზე. ხობის კულტურის სახლი და თეატრის შენობა ბიუჯეტს 1 მილიონი ლარი დაუჯდა რეაბილიტაციის დასრულებიდან 1 წელიც არ არის გასული, თუმცა პროექტს, რომელსაც დაჩი ბერაია პირადად ლობირებდა და მის დამსახურებად მიიჩნევდა, უკვე სერიოზული ხარვეზები აქვს. შენობაში მწყობრიდან არის გამოსული საკანალიზაციო მილები და პირველი სართულის კედლები ფეკალური წყლებით არის დაბინძურებული. საგანგაშო მდგომარეობაა შენობის საძირკველშიც. საფრთხე შესაძლოა დაემუქროს ბეტონის კონსტრუქციასაც, სარდაფი კი ნაგავსაყრელად არის გადაქცეული. კომპანია, რომელმაც ეს სამუშაოები უხარისხოდ შეასრულა, არც დაუჯარიმებიათ და არც რაიმე ფორმით მისგან პასუხი არ მოუთხოვიათ. თეატრი, რომლის რეკონსტრუქციაც დაჯდა მილიონი ლარი, აი თქვენ ნახეთ, პადვალი რა მდგომარეობაში არის, ფეკალური მასა ჩამოდის, მილები არ გაფუჭებულია. უკიდურეს მდგომარეობაშია. ძირი ულპება თეატრს და პატრონი არ აყავს.
ეს არის დაჩიბერაიას თეატრი, ეს არის დაჩიბერაიას პროექტები, ეს არის დაჩიბერაიას წარმატებული დეპუტატობა ხობის რაიონში. აგერ ჩანს ფაქტის სახეზეა. ჩამონგრევის პირას არის, ამას ვინ უნდა მიხედოს? მიხედავს თავის შესაბამის სამსახურები. თქვენ რატომ არ იღებთ ხმას? ინვენტარიზაციას ვაწარებ, მაცალეთ და ყველაფერს მევლება. ანუ ახალ დანიშნული. დიახ. იცით თუ არა რა დაჯდა ამ თეატრის მშენებლობა? იცით რა დაჯდა? მიკროფონს ხელი გაუშვით. არ გაძლევთ ინტერვიუს, დამანებეთ არის. ვერ შემაშინებ ასეთი მოწოდებით მარნეულში სოლიდარობის აქცია გაიმართა. ადგილობრივები და სამოქალაქო აქტივისტები ამ ფორმით რაშან ზიადალიევის დაკავებას გამოეხმაურნენ. ზიადალიევმა გუშინ მისთვის სამართალდამცველების მხრიდან ფოტოების გადაღება გააპროტესტა, რის შემდეგაც ახალგაზრდას ბრალი წაუყენეს პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევის გამო. მისი სასამართლო ორშაბათს გაიმართება, მანამდე კი ის ხელწერილით გაათავისუფლეს. ზიადალიევი დემოკრატიული ინიციატივის წარმომადგენელია რეგიონში, აქტიურად და ხშირად მონაწილეობს სხვადასხვა სახის სამოქალაქო აქციებში. ზიადალიევის მეგობრები თვლიან, რომ მომხდარი პირდაპირ კავშირშია მის აქტიურობასთან. მარნეულში ასეთი სტერეოტიპი. თუ შენ საუბრობ ადამიანის უფლებებზე, თუ შენ საუბრობ თავისუფლებებზე, თუ შენ საუბრობ დემოკრატიაზე, შენ ასე ვთქვათ, ვერ იქნები წარმატებული. იმიტომ რომ არ გვაქვს ასეთი მაგალითები, მაგრამ ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს ზოგადად მარნეულში, თუ შენ მუშაობ პოლიციაში, თუ შენ მუშაობ თვითმმართველობაში, თუ შენ მუშაობ სუსში, ამ შემთხვევაში შენ იქნები წარმატებული. ამის ძალიან ბევრი მაგალითები გვაქვს. ამიტომ ამ გზით უნდათ რომ დააშენ აქტიურ ახალგაზრდებს, რაშან ზიადალიევის მაგალითზე, ანუ რაშან ზიადალიევი იყო აქტიური, აი ნახეთ რა მოხდა, აი შენს თავზე შეიძლება რომ ასეთ რამე მოხდეს. ვინც არის დღევანდელი ხელისუფლების წინააღმდეგი, იმ ახალგაზრდების დაკავება იყო გუშინდელი დაკავება. რაშან ზიადალიევი, რომელიც ბოლო დროების განმავლობაში სულ იყო აქტიური ხელისუფლებასთან წოლაში, რამდენიმეჯერ ჩაადარა აქცია და ზუსტად დღევანდელი ხელისუფლება ცდილობს რომ გუშინდელი დაკავებით ამ დაკავებით და ზეწოლით რაშანი გაანეიტრალონ ამ პროცესებიდან, მაგრამ ამით რაშანი უფრო გააწლიერდა და ჩვენ მაგის საშუალებას არ მივცემთ არც ერთი ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომ რაშანი და სხვა ახალგაზრდები დააშანტაჟონ და ზეწოლა მოახდინონ ამ ახალგაზრდებზე. დღეს ვაპროტესტებთ აქ, რომ პოლიტიკური ზეწოლა, პოლიტიკური დევნა აქტიური ახალგაზრდების მიმართ არ შეიძლება რომ გაგრძელდეს საქართველოში. პოლიცია მიიღო დირექტივა, რომ აქტიური ახალგაზრდები უნდა დააკავონ, შეაშინონ, გააჩუმონ როგორმე, მაგრამ ჩვენ ვართ გვერდით იმ ხალხის, რომლებიც არიან აქტიურები, რომლებიც ებრძვიან სამართლიანად დღევანდელი ხელისუფლებას. რაშან ზიადალიევი არის ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის საქართველოს დემოკრატიული ინიციატივის აქტიური მხარდამჭერი და თანამშრომელი. მასზე გუშინ განხორციელებული ზეწოლა პოლიციის მხრიდან არის უკვე ახალი დონე, ასე ვთქვათ, ხელისუფლების მხრიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე ზეწოლის. ეს არის პირდაპირ თავდასხმა სამოქალაქო სექტორზე, ვინაიდან აქამდე მე როგორც მახსოვს, ჯერჯერობით ესე დამოუკიდებელი აქტივისტები ასე უსაფუძვლოდ მე ესე ვთვლი არ დაუკავებიათ. დღეს რამდენიმე საათის განმავლობაში შეფერხებით მუშაობდა თბილისის მეტრო. მიზეზი მეტროსადგურ დელისთან ტექნიკური გაუმართავებით გაჩენილი ხანძარი გახდა. გავრცელებული ინფორმაციით ხის შპალი დაიწვა, რის გამოც საბურთალოს ხაზზე მოძრაობა შეფერხებული იყო. საფრთხაროთ არ ვიცი ჯერ როდის გაიხსნება. რამდენი ხანია შეფერხება, ხომ არ იცით? შეფერხება არის დილიდან დაახლოებით 9 საათიდან, 10 საათიდან დაახლოებით და 1-2 საათში გაიხსნება როგორც ამბობენ. მოვბრუნდი უკან, არ მუშაობ. სამსახურიდან მოვდივარ კლინიკაში მუშაობ, ცინცაძის ქუჩაზე მივდიოდი და რომ მივედი დაკეტო. არა, მოვბრუნდა ყველა უკან. და ხომ არავის განუმარტავს დაბლა. არა, ძვირფას. შევედი მეტროში რამდენიმე წუთის, 2 წუთის წინ და მითხეს რომ არ მუშაობს უბრალოდ მიზეზი და რამე არის. ახლა უნდა წავიდე ავტობუსი მოუძებნო და რაღაც გავიგო რაღაც წავიდე. ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ მუხურაში ინტენსიურმა თოვლამ პრობლემები შექმნა. რთული კლიმატური და მეტეოროლოგიური პირობების გამო გაწმენდილი გზა კვლავ თოვლით არის დაფარული. ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ სპეცტექნიკა მუშაობას საავტომობილო გზაზე მთელი ღამის განმავლობაში განაგრძობს.
მონაკვეთი, რომელიც მართლა რთული მონაკვეთია. გუშინაც 8 თებერვალს გაითოვლა 2 მგზავრი ტექნიკით ტყიბული მუხურის მონაკვეთი, მაგრამ დიდი ნამქერის გამო ფაქტიურად გათოვლილი მონაკვეთი დიდ ნამქერმა მოხდა გზის ნაწილობრივი ჩაკეტვა. იყო მოყინული მონაკვეთი, დილის განმავლობაში ვერ მოხერხდა ამ მონაკვეთის გათოვლა და დღის მეუნახევარში ტექნიკა მუშაობს და გაითოვლება ეს საგანგაშო მონაკვეთი. დაახლოებით 1 კილომეტრიანი მონაკვეთი, რომელიც ურთულესი თავისი პირობებიდან გამომდინარე მთელი ნამქერი აქ იყრის თავს. თქვენ შეამჩნევთ რომ ამობზანდით, თოვლის საფარის სიმაღლე აქ უფრო მაღალია ვიდრე მოცილებულ ტერიტორიებზე. და აი გუშინდელი ღამის შემდგომ ნამქერმა ისევ გადააფარა გაწმენდილი ტერიტორიები, ეხლა ხელახლა მუშაობთ, რათა კვლავ აღდგეს ნორმალური კომუნიკაცია. თითოეულობისა და ზვავ საშიშროების გამო კი მეორე დღეა დაკეტილია გუდაური კობის დამაკავშირებელი საავტომობილო მონაკვეთი. ყინვაში გზებზე ჩარჩენილი ადამიანები დახმარებას ითხოვენ, მათ შორის უცხო ქვეყნის მოქალაქეები აპირებენ დასახმარებლად თავის დიპლომატიურ წარმომადგენლებს მიმართონ. რამდენიმე მათგანი ჩვილ ბავშვებთან ერთად ათენებს ავტომობილებში. როდის გაიხსნება ზვავ საშიშროების გამო ჩაკეტილი მონაკვეთი, ჯერჯერობით პროგნოზები სინოპტიკოსებს არ აქვთ. ჩაკეტილი გზის ორივე მხარეს კი ავტომობილების მრავალკილომეტრიანი საცობებია. მესამე დღე 6 თვის შვილთან ერთად ვდგავარ ვლადიკავკაზში მივდივართ, მაგრამ არ გვიშვებენ. უკვე ყველაფერი გვითავდება, საწვავით და საჭმელიც, არ ვიცი რა ვქნა. სომხეთის საელჩოს მინდა თხოვნით მივმართო, ყურადღება მოგვაქციონ, მოგვაწოდონ ინფორმაცია გზა გაიხსნება თუ არა. ძალიან ცივა ადამიანებს ბავშვები ყავთ აქ, ამ პატარა სასადილოში კი ვერ ვეტევით. თქვენი ტელევიზიის საშუალებით მივმართავ ჩვენ საელჩოს, რომ ყურადღება მოგვაქციოთ. პოლიციაც ვერ გვეუბნება, როდის გაიხსნება გზა, დაზუსტებით არც თვითონ იციან. ჩვენ ვყიდულობთ საჭმელს მაღაზიაში. მთელი ღამის განმავლობაში თოვდა მაღალმთიან აჭარაში, სადაც თოვლის საფარის სიმაღლე 1 მეტრს აღწევს. რეგიონში გადაადგილება მხოლოდ მაღალი გამავლობის მანქანით არის შესაძლებელი, მობილიზებულია შესაბამისი სამსახურები. მოძრაობა ახლა როგორც ასეთი სამარშრუტო მანქანებიც დაჩაგდებით მუშაობენ. ჩვეულებრივი ნახევარ საათიან ინტერვალით ვერა, იმიტომ რომ გზაც შეფერხებულია ცოტა და ავტომატურად მგზავრები ერიდებიან გადაადგილებას. სოფლებში არის სოფლები, რომ 60-70 სანტიმეტრი აგერ დაუშვა და ახლა სოფლები რომ ავიღოთ 60 სანტიმეტრამდე არის. პრაქტიკულად ახლააფერიც კათოლიკია იქაც სოფლებში ახლა. ახლა სოფლებში ახლა იქნება აქვია მეტროც არის აქვია ზოგადგილზე ნაკლებია, ვერ მიხდები ახლა. ქონდა ჩვენ კომუნიკაცია ენერგოპროსამსახურებთან, დაგვიდნენ რომ დღის ბოლომდე აღდგენილი იქნება შუქი. მერისის მიმართულებით ამ წუთში რთავენ შუქს მერისისკენ გარეტყის და ნამონასტრების უბანში უფრო დიდი თოვლი სადაც არის, იქ ცოტა უფრო რთული სამუშაოებია ჩასატარებელი, როგორც გვიდებიან სავარაუდოდ გარდა ნამონასტრებისა დანარჩენი შუქები დღის ბოლომდე ყველა მიმართულებით აღდგება. ბოლო 4 წლის განმავლობაში პირველად მოთოვა ბათუმშიც, იქ თოვლის საფარის სიმაღლე 10 სანტიმეტრამდე არის. გზები გაწმენდილია, მერის წარმომადგენლების თქმით, ასფალტის საფარს საჭიროების შემთხვევაში ტექნიკური მარილით დაამუშავებენ. ასუთებ ტერიტორიას რომ ხალხმა გიაროს ნორმალურად. ეს თოვლი რო არ მოდის, აღარც მოსავალი გვაქვს, აღარც არაფერი არ გვაქვს. ნამდვილად ზამთარმა უნდა იზამთროს და ზაფხული იყოს. ამდენი 3 წლის განმავლობაში თოვლი არ მოსულა და გრიპებით და იმით ვიხჩობოდით. ახლა ძალიან მომწონს ეს თოვლი და საზოგადოებრივი ტრანსპორტი მოძრაობს, შეუფერხება ყველა მიმართულებით. დილიდან უკვე იწმინდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაჩერების ადგილები. გზების გაწმენდაზე მობილიზებული იქნა უკვე გუშინ ღამე 30-მდე სპეცტექნიკა, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდა. გაწმენდილი იქნა ცენტრალური და ასევე მეორადი გზები და ეხლაც მიმდინარეობს გაწმენდის პროცესი. უამინდობამ პრობლემა შექმნა შიდა ქართლშიც, გორში გვიან ღამით ძლიერმა ქარმა სახურავი გადახადა ყოფილი სასტუმრო ქართლის შენობას. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილზე მაშველებთან ერთად კეთილმოწყობის სამსახურის თანამშრომლები მუშაობდნენ, ტერიტორიიდან ჩამოვაცვენილი სახურავის ნარჩენები გაიტანეს. ქარმა გადმოხადა შიფერი და მოვგავეთ, მოვასუფთავეთ. დაშავდა ვინმე? არა, არავინ. შარშანაც გადახადა ხო იგი? კი, შარშან ცხოვრობდნენ და წელს არავინ არ ცხოვრობს.
სტიქია იყო და გადახარდა სახურავი. ღამის 3 საათზე წუხელიც. ტოლები ცხოვრობდნენ აქ 20 წელი, 25 წელიწად და გასულები არიან. ეხლა არავინ არ ცხოვრობს. შემთხვევის დროს არავინ არ არ დაშენდა. სულ კი ბოლო საათების განმავლობაში საგანგებო სიტუაციების სამსახურში 64 შეტყობინება დაფიქსირდა უამინდობასთან დაკავშირებული, უმეტესობა მათგანი სწორედ ძლიერი ქარით გამოწვეულ პრობლემებს შეეხებოდა. საქართველოს მთელ ტერიტორიაზე ტემპერატურა დღეს მკვეთრად დაიწევს და რამდენიმე ადგილას რეკორდულ ყინვასაც ელოდებიან. სინოპტიკოსები გამოდარებას უკვე 11 თებერვლიდან ვარაუდობენ. დღეს საქართველოს უმეტეს რაიონში შენარჩუნდება თოვა, მაღალმთიან რაიონებში ქარბუქი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა შემომავალ სიცივესთან დაკავშირებით დაახლოებით 0 ქვევით იქნება დაბლობსა და ბარში. ყინვა გრძელდება დღის საათებშიც და ღამით ამ საღამოს დასავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში შესაძლებელია მცირე თოვა გაგრძელდეს. ეს უფრო ეხება აჭარის ტერიტორიას. დანარჩენ რეგიონებს დასავლეთ საქართველოსი გამოიდარებს აღმოსავლეთ საქართველოშიც და ქარი დღეს უკვე შესუსტებისკენ მიდის, მაგრამ მთლიანი ჩადგომა ქარის მოსალოდნელი არ არის. ხვალ დღის ბოლოს ქარი მთლიანად ჩადგება და მინიმალური ტემპერატურა, როგორც გითხარით, ამ საღამოს 10 თებერვალს და 11 თებერვალს საქართველოში ყველაზე ძლიერი ყინვები დაფიქსირდება. დეკანოზე გიორგი მამალაძის ოჯახი მისთვის შეფარდებული საპატიმრო სასჯელის გადავადებას ითხოვს. მსჯავრდებული სასულიერო პირის ოჯახის წევრები ამბობენ, რომ მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა და სასჯელის გადავადება ერთადერთი გზაა მის გადასარჩენად მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა შეწყალებაზე უარი თქვა. ციხეში რომ მამა გიორგი მამალაძის მკურნალობისთვის საჭირო პირობები არ არსებობს, ეს ექსპერტებმაც დაადასტურეს. ოჯახი სასჯელის გადავადების სარჩელით სასამართლოს სამშაბათს 11 თებერვალს მიმართავს. ვაპირებთ ესე იგი სარჩელის შეტანას გადავადებასთან დაკავშირებით და მოლოდინი გვექნება ის რომ ესე იგი თუ აქამდე ვერაფერი ვერ ესე იგი ვერ გააკეთეს და ვერ მოახერხეს რაც ესე იგი კანონის დამიხედვით იყო გასაკეთებელი ველოდებით რომ ამჯერადაც ალბათ ესე იგი რაღაცა საღი აზრი გაემარჯვებს და გააკეთებენ იმას რომელიც ესე იგი წაადგება ყველას და მით უმეტეს ავატყობ პატიმარს. გაითვალისწინონ მდგომარეობა მისი ჯანმრთელობის მიხედვით და გადავადება გააკეთონ. ხო არ ვითხოვთ რომ ესე იგი განთავისუფლება და გადავადება ადამიანი რომ გამოჯანმრთელდეს. სიცოცხლეს შევინარჩუნოთ. შეგვაქვს სასჯელი საქალაქო სასამართლოში სამშაბათს უკვე. ეს შეეხება მხოლოდ და მხოლოდ იმას, რომ ჩემი ძმას უმკურნალოთ, გამომდინარე იქედან, რომ მას არ შეუძლია დამოუკიდებლად არც გადაადგილება, არც ჩდომა და ციხის ავადმყოფოში მას ვერ მკურნალობენ. ამიტომაც ჩვენ ვითხოვთ რომ გამოუშვან, გადავაცდეს სასჯელი, უმკურნალოდ ფეხზე დადგეს და შემდეგ თავისი ის აბსურდული ბრალდებით, რის გამოც ჩემი ძმა უსამართლოს სასჯელს იხდის, განაგზავს ისევ მატროსოვში მჟავრის მოხდა. ჩვენ თვლით, რომ შეწყალება უნდა მოხდეს, მაგრამ ჩვენმა პრეზიდენტმა არაჩვეულებრივად განმარტა. მე მგონი ყველასათვის გასაგებად თქვა, რომ შეწყალება საეკლესიო თვალსაზრისით და შეწყალება იურისპრუდენციაში არის ორი აბსოლუტურად განსხვავებული ცნება. ჩვენ უწევთ შეწყალებას, ანუ შენდობას თუ მოტევებას თუ რა ვიცი, როგორ დავარქვათ კიდე სხვანაირად, ჩვენ გვეცოდება, მაგრამ შეწყალება როგორც ასეთი იურიდიული თვალსაზრისით სრულებით სხვა ტიპის ცნებაა და ამ შემთხვევაში მხოლოდ პრეზიდენტის გადაცაწყვეტია. ახლა უკვე სარჩელის გადავადებას მოითხოვენ მისი ოჯახის წევრები, მხოლოდ გადავადებას იქამდე სანამ დეკანოზის ჯანმრთელობის მდგომარეობა არ იქნება სტაბილური. ეს არის იურიდიული ტერმინები, იურიდიული ცნებები და ჩვენ ზოგადად ჩვენი დამოკიდებულება გამოვხატეთ ამ მოვლენის მიმართ. ამ დროისთვის აზერბაიჯანის ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებში ხმა მისცა რეგისტრირებული ამორჩევლის 40%-მა. საარჩევნო უბნებზე ხმა უკვე მისცეს დარეგისტრირებულმა კანდიდატებმა, ასევე ქვეყნის პრეზიდენტმა ილჰამ ალიევმა. საერთაშორისო დამკვირვებლების შეფასებით არჩევნები კანონის დაცვით მიმდინარეობს. სულ კი მილი მეჯლისის ახალი შემადგენლობა აზერბაიჯანში რეგისტრირებულმა 5 მილიონმა ამომრჩეველმა უნდა აირჩიოს. მართულ პარტიასთან ერთად არჩევნებში მხოლოდ 2 ოპოზიციური პარტია რეალი და მუსტავი მონაწილეობს.
დიდი ბრიტანეთის საუკუნის შტორმის ქიარას ებრძვის, რომლის სიჩქარე საათში 90 მილს აღემატება. დატკბორილია სანაპირო ზოლი, ძლიერი ქარისა და უამინდობის გამო ავიაკომპანია ვიზიარის თვითმფრინავმა ავარიული დაჯდომა განახორციელა ლუტონის აეროპორტში. ძლიერი ქარისა და უხვინალექის გამო შიდა სარკინიგზო და ავიამიმოსვლების უმეტესობა ამ დროისთვის შეფერხებულია. 10,000-მდე ოჯახი ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი. ინგლისის ფეხბურთის ასოციაციამ კი საფეხბურთო ჩემპიონატის რამდენიმე თამაშიც გადადო. ყაზახეთში პოლიციასა და მოსახლეობას შორის მომხდარი შეტაკებისას მიღებული დაზიანებებით 10 ადამიანი გარდაიცვალა, დაშავებულია 30 მოქალაქე. რამდენიმე მათგანის მდგომარეობა მძიმეა. ინციდენტი ზამბილის პროვინციაში მოხდა, ცნობილია რომ დაპირისპირება ეთნიკურ ყაზახებს და დუნგანებს შორის დაიწყო, ხოლო სიტუაციის განსამუხტად ადგილობრივი პოლიცია მივიდა. პოლიციის მოთხოვნას ჩხუბის მონაწილეები არ დაემორჩილნენ, რაც საბოლოოდ ხელჩართულ კონფლიქტში გადაიზარდა. დაკავებულია 50 ადამიანი. ავღანეთში თავდასხმის დროს 2 ამერიკელი ჯარისკაცი დაიღუპა, 6 მძიმედ დაიჭრა. ინციდენტი ნანგანჰარის პროვინციაში მოხდა. სამხედრო ფორმაში ჩაცმულმა მამაკაცმა ამერიკელ სამხედროებს ცეცხლი მაშინ გაუხსნა, როდესაც ისინი თავის სამხედრო ბაზაზე ბრუნდებოდნენ. ოცდაექვსი მოკლული, 57 დაჭრილი. ასეთია ტაილანდში ქალაქ ნახონ რაჩისიმას სავაჭრო ცენტრში განხორციელებული სისხლიანი თავდასხმის შედეგები. ლიკვიდირებულია თავდამსხმელიც, რომელიც 32 წლის სამხედრო მოსამსახურე აღმოჩნდა. ინციდენტამდე ცოტა ხნით ადრე მან ჯერ მეთაური მოკლა, შემდეგ იარაღი მოიპარა ბაზიდან და ხალხმრავალ ცენტრში მშვიდობიან ადამიანებს ცეცხლი გაუხსნა. მას მძევლად ყავდა აყვანილი 20 ადამიანიც. თავდასხმამდე ცოტა ხნით ადრე სოციალური ქსელით მან ვიდეო მიმართვაც გაავრცელა. მისი მოტივები ჯერჯერობით დაუდგენელია. ჩინეთში კორონავირუსით დაღუპულთა რაოდენობა 814-მდეა გაზრდილი, ინფიცირებულია 38,000-მდე ადამიანი, მათ შორის მძიმეა 6,000-ზე მეტი პაციენტის მდგომარეობა. ეპიდემიის ეპიცენტრში, ქალაქ ვუჰანის ჰოსპიტალში, იაპონიასა და ამერიკის 2 მოქალაქე გარდაიცვალა. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია ქვეყნებს განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებს და არ გამორიცხავს, რომ ეპიდემია უკონტროლო გახდეს. ავსტრალიაში ტყის ხანძრის შემდეგ უკვე წყალდიდობას ებრძვიან. ქვეყნის სამხრეთ ველსის შტატში ძლიერი წვიმებისა და ქარის შედეგად ათეულობით დასახლებული პუნქტი და მაგისტრალი დაიწორა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, ელექტროგადამცემი, ხაზები. მთავრობას რეგიონში საყოველთაო განგაშია გამოცხადებული, ადგილზე მობილიზებულები არიან მაშველები და მეხანძრეები. 10,000-მდე ადამიანის ევაკუაცია ამ დროისთვის უკვე განხორციელდა. ძლიერი წვიმების შედეგად ხანძარი, რომელიც ავსტრალიაში ბოლო 4 თვის განმავლობაში მძვინვარებდა, სრულად ლიკვიდირებულია. საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა რაგბის ევროპის 2020 წლის გათამაშებაში მეორე გამარჯვება მოიპოვა. ლევან მაისაშვილის მომზადებულმა გუნდმა თბილისში რუმინეთთან გამარჯვების შემდეგ ამჯერად უკვე მადრიდში ესპანეთის ნაკრები დაამარცხა. ანგარიში შედარებით უფრო მოკრძალებული იყო 23-10. მორჯღალოსნება პირველი ტაიმის შესანიშნავად ჩაატარეს, სოლიდური უპირატესობა თავიდანვე მოიპოვეს. შალვა მამუკაშვილმა მეტოქეს 2 ლელო დაუდო, ერთხელ თოდუამ აიღო ესპანელთა ჩათვლის მოედანი, აბჟანდაძემ კი 2 გარდასახვა და 1 ჯარიმა გაიტანა და ტაიმი ბორჯღალოსნებმა 23-5 დაასრულეს. საქართველოს ნაკრებს 2 ტურის შემდეგ 9 ქულა აქვს და რაგბი ევროპას გათამაშების ლიდერიც არის. მესამე მატჩს კი ბორჯღალოსნები 22 თებერვალს ქუთაისში ბელგიის ნაკრების წინააღმდეგ ჩაატარებენ. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. საღამოს 9 საათზე კი თქვენ წინ გელით პოსტფაქტუმი გიორგი გაბუნიასთან.